suit Caleb's. Călăți-mă, Caleb Istris, de-a mare marta. Una musă, uză neo, da. Ezi că hoța vide, da, dăbdăva, ucapicoț, orbaștane, da, normaluri, ia. Ai, ase, iscăpsi, călăți-mă, stres, chetie, lișuri, FM, asor, s-a dat, se boge, salmebit, havelas, camar, joba, bednir, da, armate, vultres, pisuret, chetie, mezi roli, gai, tam așa, rat, cum, da, aș fi ieșit, deci, mă voi la peri, rigzia, ce-mi se radio și mi score, bași, ase, rabit, გებული და პირდაპირ მნიშვნელობითაც ასეთი ყოფაში მყოფი ადამიანები გარშემო ხვდებიან ხოლმე ნაცნობობაში, სამეგობროში, სამეზობლოში და ჩვენც აქედან გამომდინარე ძალიან საჭირო რომ მნიშვნელოვან და ძალიან ესე იგი ისეთ საკითხზე უნდა ვისაუბროთ, რასაც სჭირდება დაფიქრება, გადაწყვეტილების მიღება და არის კიდევ ძალიან ბევრი რამ, ძალიან რთულია ყველაფერი რაღაცა შევეცადე რა, მაგრამ ძალიან ბევრი ესეთი იმედ გაცრუებული ქალი და მამაკაცი მინახავს. ქორწინება ძალიან სერიოზული საკითხია, მაგრამ კიდევ უფრო სერიოზული საკითხია განქორწინება. ჩვენ არ ვისაუბრებთ იმ ეტაპებზე, რასაც ადამიანი მიხავს განქორწინებამ და ჩვენ ვიღებთ ხო მოცემულობას, როდესაც წყურმა გადაწყვიტა, რომ დაასრულოს ურთიერთობა და დაასრულოს ეს ურთიერთობა განქორწინებით. ჩვენ არც იმაზე არ ვილაპარაკებთ, თუ რა შეიძლება მოითმინო, რა არ შეიძლება მოითმინო, ჩვენ ვლაპარაკობთ გადაწყვეტილებაზე, რომელიც უკვე მიღებულია და გასაჩივრებას არ ექვემდებარება, თუმცაღა, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმართან ერთად დავინტერესდებით იმაზე, რას აკეთებენ იგივე საჯარო რეესტრში, ან იგივე სასამართლოში, რამდენად კიდევ დროს აძლევენ წყვილებს მოსაფიქრებლად, რომ ან კარგად გაიაზრონ კიდევ ეს გადაწყვეტილება, თუმცა ძირითად შემთხვევაში, როცა გადაწყვეტილება მიღებულია, არ ექვემდებარება გასაჩივრებას. მათი მხრიდან რა არის განქორწინება, რატომ მიდიან ადამიანები, როგორ მიდიან ამ გადაწყვეტილებამდე და არსებობს თუ არა საქართველოში საქორწინო კონტრაქტის პრაქტიკა იმ კუთხით, რომ მერე როდესაც ხდება ქონების გაყოფა, არ დავდგეთ რაღაცა ცუდი ფაქტის წინაშე, იმიტომ რომ მე მაპატიეთ და ყველა ადამიანი ვერ არის იმდენად ღირსეული, რომ განქორწინების შემდეგ თითქოს ამ ტკივნეული და ძალიან რომანტიკის დასასრულის შემდეგ არ ილაპარაკოს ისეთ ყოფით თემებზე, როგორც არის ბინა, აღეჯი და არსებული. არა და ვერც გაამთხუნებ, თუნდაც არ არის ეს ფოლდა მხოლოდა იმ შემთხვევაში, როცა აი თუნდაც ის ფორმა და ის როლი, რაც ჩვენ გაითამაშა ადამიანი ასეთ მდგომარეობაშია, ვერაფრით ვერ გაამთხუნებ, რომ მას ჰქონდეს სრული მზადყოფნა იმისათვის, რომ იბრძოლოს და თუ მას არ აძლევენ, მისი კუთვნილი წილი მისცენ მას კი არა, ვთქვათ, იმ შვილებს, რომლებმაც მასთან უნდა იცხოვროს ამ შემთხვევაში. დედასთან ან მამასთან არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რჩება მეორე ნახევარი ამ შემთხვევაში. ანუ ის რაღაცა უზრუნველყოფა, რაზეც სამწუხაროდ ძალიან წარმოუდგენელია იმ სიყვარულის და რომანტიკის მერე, რა თქმა უნდა, ამაზე ლაპარაკი, მაგრამ როცა დადგება ეს საჭიროება, ძალიან ძნელია ამაზე ლაპარაკი, მაგრამ სამწუხაროდ ხდება ხოლმე ესეც, რომ საუბარი არის ყოფით უზრუნველყოფაზე ხშირ შემთხვევაში. ქეთი ელიაშვილი, დავით ელიჯანაშვილი, ეს არის გადაცემა რას უთქალებს FM-ს საზოგადოებაზე. იმიტომ რომ შეიძლება ამ წუთებში საქართველოში, მით უფრო რომ ჩვენ ახლა გეტყვით სტატისტიკას, ძალიან ბევრი ადამიანი იღებს ამ გადაწყვეტილებას და ძალიან ბევრი ადამიანი ფიქრობს ამ გადაწყვეტილებაზე, მიიღოს თუ არა. მე კიდევ ერთხელ ვურჩევდი მათ, რომ კარგად დაფიქრდნენ, კარგად აწონდაწონონ. ახლა მე არა ვარ არც ფსიქოლოგი და არც ექსპერტი სამწუხაროდ ამ საკითხებში, მაგრამ ნუ მე მაინც მიმაჩნია, რომ თუ გადასარჩენია ოჯახი უნდა გადაარჩინო, მაგრამ თუ ეს გადარჩენა შენს გაგანადგურებს ბავშვებსაც ნერვებს აუშლის და საერთოდ ძალიან ბევრ ცუდ რამეს მოგიტანს ცხოვრებაში, ჯობია რომ რაღაცა და გადაშალო ერთი ფურცელი და მეორე ახალი ფურცლიდან დაიწყო ცხოვრება. თუმცა ეს არ არის ალბათ კარგი რჩევა და წესი და მას არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ქალი ვარ და არ შემიძლია ამის არ თქმა ჩემი აზრით. მოკლედ ჩვენი სტუმარი სანამ ეთერში შემოვა, ჩვენ პატარა სტატისტიკას გადავხედავთ და ასევე სოციალურ ქსელში გამოხმაურებას მცირე ესეთ ფონის შე
შეგვქნათ ჩვენს სტუმართან საუბრის დაწყებამდე და შემდეგ რა თქმა უნდა მასთან ერთად უკვე პირდაპირ ეთერში ვისაუბრებთ და თქვენ შეგეძლებათ დაგვირეკოთ, მოგიყვეთ თქვენი ისტორიები, თუ გაგიგიათ კონტრაქტი, საქორწინო კონტრაქტის დადების შემთხვევები თქვენს გარშემო რაც ძალიან იშვიათია, სხვათა შორის განქორწინების შემდეგ წარმოქმნილი პრობლემები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ასეთი ისტორიები ჩვენს გარშემო ძალიან ბევრია. თუნდაც შეკითხვებით და თქვენი აზრის დაფიქსირებით დაგვირეკეთ პირდაპირ ეთერში FM 104.4-ზე 240-91-92 ან 240-92-92. სოციალური მედია. დავიწყოთ სტატისტიკით. მიუხედავად იმისა, ჩვენ ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო, რომ საქართველოს საბედნიეროდ სტატისტიკური მონაცემებით განქორწინებების რიცხვით საკმაოდ უკან არის აღმოსავლეთ ევროპასა და პოსტსაბჭოთა სივრცეში და აღმოსავლეთ ევროპაშიც, რათა სამჯერ დაბალია და დასავლეთ ევროპასთან შედარებით დაახლოებით 8ჯერ უფრო დაბალი. სტატისტიკა მაინც გვამცნობს რომ განქორწინებათა რაოდენობა და სტატისტიკა საკმაოდ მზარდია 2001 წელთან შედარებით. ავიღოთ, ხო? აი ძალიან მარტივად ავიღოთ, 2001 წლიდან მოყოლებული თითქმის სულ მზარდი არის, ნუ რაღაცა პატარა გამონაკლისებს თუ არ ჩავთვლით, ამიტომ წლების მიხედვით აღარ მიყვები, უბრალოდ 2001 წლის მონაცემით, ნუ ოფიციალურად დარეგისტრირებული 1987 რაოდენობა, შემდეგ გამოვტოვოთ და 2014-ის ვნახოთ 9119, ანუ საკმაოდ 4ჯერ და ჯერ არის გაზრდილი. ჯერ არის ხო გაზრდილი განქორწინებების რაოდენობა. ეს სტატისტიკა, თუმცა საერთო მაჩვენებლით, როგორც გეთიმ თქვა, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და აღმოსავლეთ ევროპის მაჩვენებლებშიც ჩვენ არ ვართ ასე ვთქვათ მოწინავე ფრალებში, ანუ კარგ მდგომარეობაში. და მოდი ვთქვათ, რომ ეს ყველაფერი ალბათ უფრო ქალების დამსახურებაა, იმიტომ რომ ქართველ ქალს ახლა მე ზოგადად ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ რაღაცა გამოვყო ჩვენი ეროვნული თვისებები და რაღაც ვთქვა, რომ რაღაც ვინმეზე რამე თუ კეთესები ვართ, ანუ არესები ვართ მით უფრო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ალბათ უფრო ქალების დამსახურებაა, რომ განქორწინება. ოჯახის შენარჩუნება. ოჯახის შენარჩუნება. არა, იცი რა, ორივე შემთხვევა. ნახე, ქალები ბევრად უფრო ადვილად დგამენ განქორწინების ნაბიჯს, ასევე ქალებს ბევრად უფრო დიდხანს შეუძლიათ ოჯახის შენარჩუნება. ის რომ რაღაცა ოჯახური ურთიერთობა მყარია, ყველა შემთხვევაში მხოლოდ ქალზეა დამოკიდებული. ასეთ ცალსახად ვერ დაგეთახმები, მაგრამ უმეტესწილად დაგეთახმები, თავისთავად ცხადია. ყოველთვის არ ვიცი ეს სპონტანური გადაწყვეტილების მიღების უნარია თუ რა არის, ან შეიძლება პირიქით, მაგრამ ყოველთვის ჩემი პირად დაკვირვების შედეგად მამაკაც ყოველთვის უჭირს ამ ნაბიჯის გადადგმა. ანუ ყველაფერს ხვდება, ყველაფერი იცის, იცის რომ ეს ნაბიჯი გადასადგმელია და აღწერტილია დასასმელი, მაგრამ ვერ დგამს ბოლო ნაბიჯს და ყოველთვის საბოლოოდ ქალი იღებს პასუხისმგებლობას და ამბობს რომ დავსვათ წერტილი და დავამთავროთ. იმიტომ რომ ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ქალი უფრო ძლიერია, ქალი უფრო ჭკვიანია და ქალი ყოველთვის მართალია. მას ერთად პირდაპირ ნუ გამოიყენები ახლა ამ ყველაფერს. ჩემო დათო, ეხლა ცოტა რომ გავხალისდეთ თქვენი სტუმრის შემოსვლამდე, რომელიც ძალიან ბევრ თქვენ შეკითხვაზე გასცემს პასუხს, იმაზე თუ რა დავები არსებობს, როგორ გადავჭრათ ესა თუ ის დავა. ძალიან სამწუხაროა, რომ ესეთი სტატისტიკაც არსებობს, რომ ქართველი მამაკაცების უმეტესობა ძალიან ხშირად დავობს ქონებრივ საკითხებზე. აი ქალი ძალიან ხშირად ამბობს, რომ მაგისი აღარაფერი აღარ მინდა. საერთოდ აღარაფერი არ მინდა, ჩემ შვილებს თუ რამეს მისცემს, მისცემს თუ არა და მაგისი აღარაფერი არ მინდა. რაც მამაკაცის შემთხვევაში და სამწუხაროდ ესე არ ხდება. მამაკაცი არ ითხოვს, არა, როგორც წესი ქალს აკუთვნებს. არა, მამაკაცი ისე იტოვებს ყველაფერს და ირგებს, რომ არც ეუბნება ქალს, რომ მოდი იქნებ გინდა, მოდი იქნებ ეს შენთვის და შენი შვილები, ჩვენი შვილებისთვის არის საჭირო. სამწუხაროდ თუ მამაკაცმა ეს გადაწყვეტილება მიიღო, მერე ყველაფერს აი აღარაფერს აღარ უყურებს რა, აღარ აქცევს ამ წვრილმანებს და დეტალებს ყურადღებას. არა, ეხა ეს სურათი შენ გექნება იქიდან გამომდინარე, რომ თუ დავა არსებობს, შესაბამისად მამაკაცმა არაფერი მისცე, ძალიან მარო გავამარტივოთ ეს საუბარი. ხო, პრაქტიკ მამაკაცი ბოლოს ერთ რამდენი იქნება, რამდენი დავა არ არსებობს საერთოდ ამასთან დაკავშირებით და ჩვეულებრივ დავის და სასამართლოს და ოფიციალური ჩარევის გარეშე ჩვეულებრივ თანხდება ორი ადამიანი ჩვეულებრივ ის. არა, რა თქმა უნდა, მე მინახავს ესეთი მამაკაცებით და ჩემს ძალიან ახალ წესში ჩანს დავა, ის არ ჩანს.
შესაბამისად უფრო ამოფრა, იმიტომ უმეტესობაში ვერ იქნება ასეთი. არა, რა თქმა უნდა, მე ვამბობ, არსებობენ რა თქმა უნდა და ხმერთან უკნას რო არსებობენ ძალიან ღირსეული მამაკაცები, რომლებიც ყოველგვარი დავის გარეშე ყველაფერს ტოვებენ და მიდიან. ეგეთი ეს არ არის, რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ ერთ მნიშვნელოვნად ესია, მაგრამ დავის შემთხვევაში მამაკაცი უფრო დაობს და უფრო მეც მოითხოვს ვიდრე ქალი. ეს აი კითხოთ ჩვენ იურისტ რომელიც ჩემოა. ძალიან მაინტერესებს თუ არის ესეთი შემთხვევები ყველაფერი ქალის რო იყო და კაცი გამოაგდეს არც არის ლოტარიელი ასე თქვა. ძალიან ვიხარისებ მე ეგეთ შემთხვევებს. ძმენელი გვირეკავს, მოდი მას მივესალმოთ და ჩემს თომარს მოვიწევთ. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა. ხალო მეკეთებინდით ეს რა არის? მამაკაცი უფრო მეტად დამთმობია ვიდრე თქვენ გონიათ. დამთმობი? იმიტომ რომ ხოლმე განკუთვნების მე განკუთვნებული ვარ და ვიცი ეს ყველაფერი გადამიტანია. დიახ, ანუ კონკრეტულად რა გქონიათ ესეთი დათმობას ოდოდაზე შვილიც. შვილის დათმობაც დათმობა არის გეთახმებით. ხო, შვილი დათმეთ, რატო დათმეთ შვილი? იმიტომ რომ უცხოც წავიდნენ და იმიტომ. და გადაწყვეტეთ რომ ესე გაგე. ხო, საერთოდ როცა ადამიანი გიყვარს უნდა გაუშვა. როცა გიყვარს მითხოთ უნდა ცეპატები ყოველთვის მისი იმას რო და ამ კონებრივ საკითხებზე გქონიათ რაიმე თქვა გასათხოვი. აჰა. აი ესე ადეკით და ყველაფერი და თმერ მე ხო ვთქვი რომ ძალიან იშვიათად, მაგრამ არსებობენ ასეთი ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი. აჰა. ამიტომ როგორც მამაკაცი ცოტა უფრო დიდები ვართ ქართველები ვიდრე ევროპელები. რა მხრივ? აი ნუ უფრო ძლიერები ვართ ვიდრე ევროპელი მამაკაცები. შეიძლება. ჩვენ ბატონ დავით რა. დიახ. დიახ, მე ძალიან მინდა რომ ასე იყოს გეთქვა. კეთება თქვენ მაშინაც გეფერებს უცა იყავით პიკისაჭი და ეხლა ფეხლოს პოსეგის უნდა საკეთო მე რო შემეხო იმიტომ დაგირეკ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და მე გისურვებთ რომ აგეწყო თქვენი პირადი ცხოვრება, ცხოვრება. რომ აღალია ვიდრე ევროპელი მამაკაც. დიდი მადლობა თქვენ და მე ძალიან მინდა რომ თქვენი პირადი ცხოვრება იყოს აწყობილი საათივით. მე მეუღლე მოიყვანა და ორი შვილი მყავს და ასე შემდეგ. ბედნიერად იყავით. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის ნახვა. მადლობა დაგვირეკეთ. მადლობა. კიდევ ერთი მსმენელია. მოგესალმებით, გამარჯობა. სასიამოვნო. ალო. გამარჯობა. ძალიან კარგი გადაცემა დაგიწყიათ. დიდი მადლობა. მაგრამ ის აზრი რომ ქალი ყოველთვის მართალია, ქალი ყოველთვის მართალია. არა, ეს უბრალოდ ეპითეტის და მეტაფორის სახით ვამბობ. კი, ქალებს უნდა უცეთ პატივი, მაგრამ მამაკაცებსაც თავისი წონა აქვს და ადგილი ოჯახში. ქალი რომელიც ქმარი ჩამოვიდა ჯარიდან, იქორწინეს ნაადრევად, წავიდა ჯარში, ჩემი ახლობელი. ერთი წლის თავზე რომ შეეძინათ ბავშვი გვარი მისახელი არ ქონათ მოწელი, წავიდა მეორე წელიწადი უნდა მოეთავებია კიდევ და აღარ დაუცალა ქმარს და მიატოვა წლის და 4 წლის შვილი. ასეთი ქალი მართალია? არა, ნუ საერთოდ ესეთ შემთხვევებში შეიძლება არსებობდეს. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ ერთ მნიშვნელოვნად, ეს უბრალოდ ესეთი ხუმრობით ნათქვამი იყო, ეს ერთი. მეორეც ძალიან კარგი ოჯახი და ქალებს უნდა ძალიან კარგი ოჯახი, ძალიან კარგი ქმარი და ბევრი ქალი ვიცი რომ თავისუფლება უნდა და ქმრები მე უცხოეთშიაც ვიყავი ძალიან. მარი არ ნიშნავს არათავისუფლებას. შევხედე რომ ქმრებს უშიში ბავშვები, ცოლები დაქრიან თავისთვის მარტო მანქანით. ძალიან დიდი პატივის თემა არის, მაგრამ საქართველოსიც ცოტა შეიცვალა სიტუაციები და ძალიან კარგი. რა არის ცუდი იმაში, რომ ქალს უნდა თავისუფლება? თავისუფლება უპასუხისმგებლობას თუ არ ნიშნავს, ძალიან კარგი სიტყვაა. ძალიან კარგია, კი. ქალს უნდა შეუწყოთ ხელი, რა თქმა უნდა, მძიმე ტვირთი მაინც ქალზე გადადის ოჯახში. მაგრამ არიან გაზარმაცებული ახლა რომ თურქეთის მოსიარულე ქალებმა გააზარმაცა ქმრები და ჩამოუტანა ნიჩიდან ტანსაცმელს არიან კმაყოფილი და ის რის ფასად მოაქვს ის ფული იმას არ კითხულობს მისი ქმარი. ძალიან დიდი მადლობა გასაგებია თქვენი მოსაზრება და კიდრო სტუმარი მოვიწვიოთ და მასთან ერთად გავაგზავნოთ საუბარი. ჩვენი გადაცემის დარჩენილი ნაწილი ინტერაქტიული იქნება, შეგიძლიათ დაგვირეკოთ 24091192 ან 24091192. რას ურთ ქალებს?
დაიბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე სპეციალისტთან ერთად, იურისტია ჩვენი სტუმარი ნადუ. ირაკლი დაუთაშვილი, მოგესალმებით ირაკლი, გამარჯობა. დიდი მადლობა თქვენთან მოგზანდით. დღეს თქვენ გაქვთ თქვენი საქმიდან და პროფესიიდან გამომდინარე ამ სპეციფიური მიმართულებითაც ნამუშევარი ძალიან ბევრი. არ არის ესეთი თემა ძალიან ხშირად შეიძლება ესეთი ძალიან სენსიტიური მგრძნობიარე თემა იყოს ხოლმე, მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ხოლმე ამაზე საუბარი, სამწუხაროდ ხედავთ ხოლმე წვილებს, რომლებიც ერთმანეთს ედავებიან დაწყებული დიდი ქონები და დამთავრებული ძალიან წვრილ მანებით, რომელზეც ძალიან უხერხულია ხოლმე ხანდახან საუბარიც კი, მაგრამ არ ვიცი, აქ რაღაც სხვა ურთიერთობები ირთვება, ალბათ სხვა რაღაცები ხდება და როცა ჩვენმა დაგვირეკა, როცა ისეთი სიტუაცია არ არის, რომ მამაკაცმა ადგა და დიცულობად გადაწყვიტა, რომ ყველაფერი დაეთქონდა თვითონ თავიდან დაეწყო, ამ შემთხვევაში გვიწევს ხოლმე ამაზე საუბარი. მე მაქვს ერთი შეკითხვა, პირდაპირ აუცილებლად მინდა გკითხოთ. მე მივიღე განქორწინების გადაწყვეტილება, მოვდივარ იურისტთან და რა ხდება შემდეგ? იგივე მირჩევენ, რომ ერთი თვე მოვიცადო? თუ კი ბატონო, რახან და არანაირი დავა არ არის, სადღაც წავეკითხე, არანაირი დავა არ არის, პირდაპირ რეესტრში შეგიძლია გააფორმო განქორწინება. მე მგონი რაღაც დროც არსებობს. პირველ რიგში მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში, მივესალმები სმენელს. განქორწინება არის ქორწინების ერთ-ერთი შეწყვეტის საფუძველი. კანონით ესეა, რომ თუ მეუღლეებს შორის არ არის დავა, ერთობლივი განცხადებით მიმართავენ შესაბამის სარეგისტრაციო სამსახურს და მოხდება განქორწინების რეგისტრაცია. ნუ თავისთავად ლოგიკურია, რომ ამ შემთხვევაშიც ისინი ალბათ ურთიერთშეთანხმებით მოახდენენ, თუ რამე აქვთ გასაყოფი და ასე შემდეგ, შვილებით და ურთიერთობის საკითხები და ასე შემდეგ. როცა ერთი არ არის თანახმად. რაც შეიძლება თუ უკვე ეს არის დავა, ანუ თუნდაც არახოლოდ ქონებრივი, უბრალოდ არ არის განქორწინებაზეც დავა, არ არის თანახმა, მეუღლემ მოაწეროს ხელი. ამ შემთხვევაში უკვე მეორე მხარე, მეორე მეუღლე იძულებულია მიმართოს სასამართლოს, სამართლო წესით მოითხოვოს ამ უფლების დაკმაყოფილება და მისი თხოვნითვე სასამართლოა უკვე უფლებამოსილი და ვალდებულიც, რომ განიხილოს ქონების გაყოფის საკითხი. რა ხდება ქონების მოგხსენებას კანონით? ქონების გაყოფამდე თვითონ განქორწინების ამბავს რა კონტექსტში გაგეთყვით? რა მიზეზები შეიძლება მქონდეს, რომ უარი თქვა განქორწინებას და სასამართლო მითხეს სწორია არ უნდა განქორწინო? არა, სასამართლო ეგეთ რაღაცას ვერ გეტყვით. სასამართლო ერთადერთი უფლებამოსილია მხარეებს მიცეს გონივრული ვადა, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს 6 თვეს შესარიგებლად, ანუ ყველანაირი გზით ცდილობს ხარე მიქნებ არ შეუწყოს ხელი ოჯახის შენარჩუნებას, მაგრამ თუ უკვე გავა სიტყვაზე ვერ მორიგდებიან ხარები, ვერ შერიგდებიან, უკვე ჩობოთ მიიღოს გადაწყვეტილებას. ანუ ისევ როცა ერთ არა 6 თვემდე შეუძლეს ას ხარე მოითხოვოს არ ნუდაველ სიტყვაზე, ნუდაველობებით ამბადას და მოხდეს პრაქტიკაში ეს ხდება ჩაოლებრივად. აი ყოფილა შემთხვევები, მაგალითად უცებ გამახსენ და ხა ხსენემლა დარეკავ ძირითადად ქალები ითხოვენო, მამაკაცი ითხოვდა განქორწინებას. ხალი არ უწერდა ხელს ალბათ, იმიტომ რომ ერბინა ინსტანციებში ამქმას და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა, გარკვეული დროის შემდეგ მოხდა მაინც განქორწინება. ეს ხელმოწერეში არის, მეორე მხარეს ხელმოწერეში. რაც შეიძლება, აი ქალბატონს მინდა ვუპასუხო, მოგეხსენებათ, რეგისტრირებული ქორწინება წარმოშობს თანასაკუთრებას. ანუ შეიძლება ფაქტობრივად შექმნილი აქვთ ქალს და მამაკაც, ხო, ოჯახი, ცხოვრობენ, თანაცხოვრებაში იმყოფებიან, შვილები ყავთ, მაგრამ თუ რეგისტრირებული ქორწინება არ მოხდა, ანუ ეგრეთ წოდებული ხელმოწერა არ დარეგისტრირდა, არ წარმოიშობა თანასაკუთრების უფლება. კანონით ესეა, როდესაც განქორწინება ხდება, თანასაკუთრება ამ შემთხვევაში უნდა გაიყოს თანაბრად. აქ აღხსენეთ უკვე ერთ-ერთი საკითხი იყო საქორწინო ხელშეკრულება. საქორწინო ხელშეკრულებით შესაძლებელია ეს უკვე სხვანაირად დარეგულირდეს. აი მაგაზე დავიწყოთ საუბარი. ქორწინების რეგისტრაციამდე, ისე რეგისტრაციის შემდეგ. ხო, აი ხელშეკრულებაზე მოგვიანებით, ჯერ სხვანაირად დავიწყოთ. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ყველას მე მაინტერესებს რეგისტრაციაში მყოფი ოჯახი თუ დააპირებს განქორწინებას, მაინტერესებს ალიმენტი 18 წლამდე ენიშნება ბავშვს, ანუ 17 წლის ჩათვლით თუ 18 წლის ჩათვლით. რამდენი რა ოდენობით განისაზღვრება ეს ალიმენტი ბავშვზე და კიდევ მაინტერესებს, აი თუ ალიმენტი დაენიშნა ოჯახს და აი ეს დედას და ბავშვებს ასე ვთქვათ, აი ეს როგორც სოციალურად დაუცველი ოჯახი, ყოველთვიური შემწეობა რომ ენიშნება, ალიმენტიც რომ ჩაერიცხება, შეუწყდება ის ყოველთვიური შემწეობა, რომ აი ვითომ ნუ თუ ესე თვლის ეს მთავრობა კანონი, რომ ალიმენტიც ერიცხება ოჯახს და პლუს
ამის შემწეობაც ერიცხება, ანუ დამატებით შემოსავალი. გასაგებია შეკითხვა, მადლობთ შეკითხვისთვის. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ რა თქმა უნდა, სულწლოვანების ასაკამდე, ანუ სანამ უკვე დამოუკიდებლად დაიწყებს ადამიანი გამოიყენებს მის კანონით მინიჭებულ ქმედონარიანი გახდება. მეუღლები ვალდებულიანი ან გადაიხადონ ეს სარჩო, ასე ვთქვათ. თუ მხარეთა შორის არ არის შეთანხმება, მიმართავენ უკვე იძულების წესით მოხდეს, ანუ სასამართლო წესით მოხდეს ალიმენტის დაკისრება. რაც შეეხება ალიმენტის ოდენობას, ეს არის ესე ცალსახად გაწერილი არ არის. სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას მეუღლეთა ქონებრივი მდგომარეობის გათვალისწინებით, ანუ ეს ცალსახად კონკრეტულ რიცხვს ვერ დაასახელებს. ანუ არის შემთხვევები კანონით მოწესრიგებული ეს ურთიერთობა, რომ ვთქვათ გარკვეულად მუშაობს თქვათ მეუღლე, აქვს კარგი ანაზღაურება, დაეკისრა ალიმენტი, მაგრამ გაუარეს და მისი ქონებრივი მდგომარეობა ელემენტარულად შეუმცირდა ხელს. უნდა მივიდეს სასამართლოში. მას აქვს უფლება მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს, ასე ვთქვათ, გადახედვა ან ალიმენტის ოდენობის. ეხა რამდენად მორალურად ეს გამართლება შვილი, ეს სხვა საკითხია, მაგრამ კანონით მას ეს უფლება აქვს, რა თქმა უნდა. ეხა მეორე საკითხი გითხოვა, ქალბატონმა გეპასუხოთ, თუ თქვა სოციალურად დაუცველია და ალიმენტი ეკისრება, სხვათაშორის ცვლილებები იყო შესული აქამდე, რომ თქვა სოციალურად დაუცველ პირებს თუ რაღაც თქვა სამსახურში დაიწყეს მუშაობა, ასე შემდეგ უצდებოდა 1000 ლარამდე იყო თუ არ ცდები, მაგრამ ეს მაინც ჯობია დაზუსტეს უკვე კონკრეტულად იმ ორგანოში, იმიტომ რომ დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან ყოფითი და ისეთი. კიდევ ერთ შენელი ხაზზე გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობათ. Алло. მე ვარ ხაზზე? დიახ, კომცანდა. კარგით, გენიცალი, ასეთი შეკითხვა მაქვს. სამწუხაროდ ძალიან ახალგაზრდა ოჯახი მიდის დანგრევამდე და ეს გოგონა არის სოციალურად დაუცველი ოჯახიდან. ხოლო მეუღლეს, ნუ ყავს მშობლები და ყოველ შემთხვევაში სოციალურად დაუცველები არ არიან. სამწუხაროდ ხდება ისე, რომ ამ გოგონას აშინებენ იმით, რომ ორი შვილით დაგტოვებთ ქუჩაში, არ გექნება თავშესაფარი და ასე შემდეგ სამწუხაროდ ნუ მიდიან ამ დონემდე. მე მაინტერესებს კონკრეტულ შემთხვევაში ამ ახალგაზრდების გაყრის შემდეგ ამ გოგონას ყავს ორი შვილი. მოხდება თუ არა მისი უბრალოდ საცხოვრებელი ფართით დაკმაყოფილება? მამის ამ ბავშვების მამა ცხოვრობს ცხადია მშობლებთან და აქვს საკუთარი სახლი ეს დასავლეთ საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში. აი ამ კონკრეტული დიდი მადლობა. აი მოგისმინეთ და გიბასო. ბავშვები შეიძლება დარჩნენ, ასე ვთქვათ, ღია ცის ქვეშ? გასაგებია. ალექსი, ანუ რა მინდა ვთქვა, რომ აქ ქალბატონმა ხაზი გაუსვა, რომ ერთ-ერთი მეუღლე, ანუ მშობელი არ არის სოციალურად დაუცველი, მოკლედ ცხოვრობს მშობელთან და ასე შემდეგ. კანონით მოთხოვნის უფლება ერთ-ერთ მეუღლეს მის მშობლის მიმართ არ აქვს. ანუ თუ ისინი რეგისტრირებულ ქორწინებაში იმყოფიან, ის თუ რეგისტრირებულ ქორწინებაში არ იმყოფებიან, მისი მეუღლის ქონებაზე არ საუბარი და არ მშობლების. თუ რეგისტრირებულ ქორწინებაში არ იმყოფებიან, თავისთავად ქონებასთან დაკავშირებით მის მეუღლეს ვერაფერს ვერ მოთხოვს. ალიმენტს და იმას არ ვეხები. მაგრამ თუ რეგისტრირებულ ქორწინებაში იმყოფებიან და ხდება განქორწინება, ამ შემთხვევაში მას შეუძლია მოთხოვოს მეუღლეს მხოლოდ. ხა თუ მეუღლე ქონება უნარო არ გააჩნია რეალურად საიდან მოხდება. რაც შეეხება ხა იმ მუქარის რომ უკარასოშილდია, ეს უნდა მიმართოს ქალბატონი, თქვა, ხო? ქალბან გოგონა არისო, სასამართლო მიიღეს ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით, რომელ ზოგადად შობლები წვეტენ, ვის სტანდარტშეს როგორ, მაგრამ თუ ყველაფერი ეს დავასთან ვიძ დავახდება, უკვე ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით სასამართლო მიიღეს გონივრულ გადაწყვეტილებას. გასაგებია. კიდევ ერთი მსმენელია, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. ასე შეკითხვა მაქვს. განქორწინების შემთხვევაში, როდესაც შულები არიან სრულწლოვანები და ქონება არ არის ერთდროულად თანაცხოვრების შემთხვევაში შეძლებელი, ანუ მშობლების ქონებაზე საუბარი. განქორწინების შემთხვევაში მეუღლეს დედას ეკუთვნის თუ არა რაიმე? გასაგებია. მოდით ესე ვთქვათ, თანასაკუთრებაში არ ითვლება კანონით ორი შემთხვევა. ეს არის მემკვიდრეობით მიღებული ქონება, ანუ თუნდაც რეგისტრირებულ ქორწინებაში იყოს პიროვნება და ამ პერიოდში მიიღო მემკვიდრეობით ქონება და ჩუქებით მიღებული ქონება. ანუ თუ დაიდო თქვა უძრავ ქონებაზე ჩუქების ვიღაცა მარჩუქა მას თქვა ბინა, ანუ პაპამ, ბებიამ და ასე შემდეგ. ეს განქორწინების შემდეგად არ ითვლება თანასაკუთრებად, რა თქმა უნდა. ანუ თუ კი დადასტურდება, თუ კი ერთ-ერთი მხარე შეძლებს იმის დადასტურებას, რაც ძალიან ადვილია, რომ ეს ქონება მიიღო ამ ორი გზით,
რათქმა უნდა ვერაფერს და სამწუხაროდ ხშირია შემთხვევები როცა ხა ეს ხო არ ხდება დღეს დილით მოხდა რაღაც და საღამოს განხორციელების გადაწყვეტილება მივიღე დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ხშირია ალბათ თქვენს ქსენიათ ასეთ შემთხვევები როცა წინასწარ თავსვის ღვენო ხოლმე სამწუხაროდ ძალიან არა უპასუხისგებლოა ესეთი ცუდი საქციელი მე მგონი მაგრამ არ აქვს შეიძლება ძირითადად კაცები აკეთებენ ხოლმე როგორც ის კარგი იქნება თუ დავამატებთ ქონების გადაფორმებას აკეთებენ ან შობლებზე ან არის შეგორცდება ხოლმე კი რა თქმა უნდა აი ერთ-ერთი აქტუალური საკითხი შეეხეთ ხა თქვენ მაგალითად მეუღლეს ეკუთვნის თანასაკუთრების უფლება. და აი ერთ-ერთმა მეუღლემ გაასხვისა თუნდაც ეს ქონება. მას არ შეუძლია ამ მეუღლეს მოითხოვოს ამ თქვათ ხეშეკვლების ბათილობა იმ პირობით რომ მან ეს არ იცოდა ან შინაარს არ ეთანხმება. ერთადერთი გზა აქვს მოითხოვოს ამით მიღებული სარგებლის ნუ პროპორციულად როგორც ეკუთვნოდა ქონება. ანუ ის მხარე ვინ შეიძლება უძავი ქონება ამ შემთხვევაში უკვე კეთილს ინდისეს შემძენად ითვლება იმ ამ ხეშეკვლებას არანაირი საქმე საფრთხე არ ემუქრება. მიმხვდით ხო? ანუ ერთადერთი მეუღლე მოითხოვოს რომ მეორე მეუღლემ რომელმაც გაასხვისა ეს უძრავი ქონება იქნება თუ ნებისმიერი ქონება რომელიც თანასაკუთრებით მას ეკუთვნოდა ამის მოთხოვნის უფლება ჰქონდა მას შეუძლია მოითხოვოს ხოლმე სარგებელი ამით გაასხვისებით მიღებული სარგებელი. დიახ, დიახ. ახლა რაც ეხება საქართველოს კონტრაქტებს რაც საკმაოდ იშვიათია ჩვენთან მოდი ვთქვათ Facebook-ში როცა გუშინ ვიკითხე ცალსახად ნუ აქ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ სტერიოტიპულ თემებზე როცა ვსაუბრობთ ხოლმე ურთიერთ გამომრიცხავი და სხვადასხვა პოზიციის აზრები ფიქსირდება ხოლმე და კამათიც ხშირად არის ხოლმე მაგრამ ნუ აქ არაფერს საკამათო არ იყო საქორწინო კონტრაქტის დადება იმ შემთხვევაში როცა ოჯახის სიყვარულით იქნება ამაზე ფიქრიც კი ძალიან რთულია წინ მაშინ იმ პერიოდში და ძალიან უხერხულიც არის ამაზე ფიქრი შენც რო გაივლოთ თავში შენ საკუთარ თავთან შეიძლება თავი იგრძნო უხერხულად არა თუ შენს მეორე ნახევარს მომსამომავლოდ უთხრა ეს რომ უნდა მოდი დავდოთ კონტრაქტი რატომ ანუ თუ სიყვარულით იქნება ძალიან რთული ამაზე ფიქრიო ჩვენ შეიძლება ოდესმე დავშორდეთ არ ვიცი აი მოდი აი ჩვენს მენელთან გავარკვიოთ შევრაც ყოფილია ჩვენო ძირფასო მსმენელო ის რომ ხორწინებამდე და რეგისტრირებამდე ერთმა ან მეორე მხარემ სთხოვოს რომ მოდი დავდოთ საქორწინო კონტრაქტი იმ შემთხვევაში თუ თქვათ ჩვენ დავშორდებით თუმცა ძირითადად მაინც გამოწეულია ხოლმე ალბათ იმისგან რომ თუ დიდი ქონება არ არის მაგრამ ესეც ძალიან უცნაურია პატარა ქონება თუ არის მიღირს და დიდი ქონება აღარ მიღირს სიყვარულად თუ რაღაც რამერთ მოავწონოთ ძალიან ცოტაა როგორც ვიცი საქორწინო კონტრაქტები საქართველოს მოდი ესე თქვათ სტატისტიკურად საქორწინო კონტრაქტით სარგებლობენ განვითარებული ქვეყნები. სადაც მოსახლეობის სოციალური დონე, ეკონომიკური პირობები უფრო უკეთესია, ვიდრე თქვა სხვა ქვეყნებში. მეტი უდოდ სასწორზე ასე თქვა. ხო, ანუ რეალურად რა არის? საქორწინო კონტრაქტი რისთვის შეიქმნა, რას არეგულირებს, ხო? საფრთხის წინაშე არ დადგეს მათ მიერ თქვა ნაშრომი იქნება ეს თუ ნაგროები, ასე თქვა ქონება. ხო, აი ამ დაცვას ემსახურება. მაგალითად, ავიღოთ ელემენტად ჩვენი კანონმდებლობით მხარეებს, ანუ მეუღლეებს შეუძლიათ საქორწინო ინდო ხეშეკულებით თვითონ განსაზღვრონ ქონებრივი უფლებამოვალეობა მაგალითად რეგისტრირებულ ქორწინებაში შეძენილი ქონება ჩაითვალოს თუ არა თანასაკუთრებად და ასე შემდეგ ანუ გადაუხდიო ანუ საქორწინო კონტრაქტის დადების დროს მე შემიძლია რომ ვთქვა ვთხოვო ჩემს მომავალ მეუღლეს რომ მამაშენის ქონებაც კი გავიღოთ თუ ჩვენ გავიღოთ ეს პირდაპირ არის გაწერილი კანონით რომ მესამე პირთა უფლებებთან დაკავშირებით ესეთი კონტრაქტი ვერ დაიდება აბა ეგ ხო ისედაც ეგრე არის რომ ჩვენი ქონება ისედაც გაიყოფა არა, შეგვიძლია სხვანაირად დავარეგულიოთ ხეში. ანუ კანონი გვეუბნება ერთის ხრივ საერთო წესიდან გამომდინარე, რომ რეგისტრირებული ქორწინება წარმოშობს თანასაკუთრებას, მაგრამ თუ კი მხარეები სხვანაირად მორიგდებიან, კანონი აძლევს უფლებას, რომ თქვან ხელშეკრულებაში ელემენტარულად რომ არ იყოს თანასაკუთრება, თუ კი მოხდება, თქვათ, იყოს თანასაკუთრება რეგისტრირებული ქორწინების პერიოდში, მაგრამ თუ კი დავამოხდება განქორწინება, გაიყოს ესე და არა ისე როგორც ზოგადი წესი გვეუბნება. ამოდი მაშინ უფრო მარტივად კითხავთ კიდევ, თქვათ, კარგი ყოფილა და ხო შემიძლია მაგრამ ერთი რამე წარმოვიდგინოთ, აი თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა სიტუაცია, მე უნდა დაქორწინებ პიროვნებები და ხელშეკრულების პირობებზე ვერ თანხდებიან. ერთი იურისტთან მიდის, მეორესთან და ანუ რაღაც უკვე დავა. ხო, უკვე რაღაცაზე არ არაცხობთ სიტყვაზე ეს პირობები. თუ თავიდანვე კონტრაქტი დაიდო, თქვათ და ქალმა თქვათ, სიტყვაზე ავიღოთ ესეთი სცენარი განვითარება, ქალმა მოაწერა ხელი, თქო განშორების შემთხვევაში, მისი მეორე ნახევრის მეუღლის ქონების, თქვათ, რა 10% იერგება, ძალიან მარტივი სიტუაცია და მაგრამ მოხდა ეს ყველაფერი შემდეგ და მე ხალი ითხოვს უფრო მეც აქვს უფლება უფრო მეტის მიერების.
უпромеც ვერ მოითხოვს, უნდა ხელშეკრულებით იყო განსაზღვრული. ერთადერთი ესე შემიძლია ვთქვა, რომ სასამართლოს ხოდ ერთადერთ შემთხვევაში შეუძლია ასე თქვა შეცვალოს ხელშეკრულების პირობები უხეშად რომ თქვა, თუ კი დადასტურდება ის გარემოება, რომ ძალიან არახელსაყრელი გარიგება დადო, ანუ კაბალური ხელშეკრულება დადო, ანუ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აყენებდა თავიდანვე ერთად მეუღლეს. აი ეს ცოტა ისეთი ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს, ესე მარტივი არ არის ყველა ეს. ხო, მაგრამ მე თუ დავთანხმდი ხო? კი, აი მაგიტოვიძა ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა გადაწყდეს გათვალისწინებით ის მხარე, რატო დებდა ესეთ ხელშეკრულებას, ანუ კაბალური ხელშეკრულების ნება იურისპუდენციაში ცნობილია, ანუ მხარეს რომელსაც არ არის რაღაც დაცული თანაბრად პირობები. ეს ცოტა ისეთი შემთხვევაა. ამ შემთხვევაში შეუძლია სასამართლოს. კონია შენ პირადად თუ არა მაინც საკუთრივ ხელშეკრულებიდან გამომდინარე აბსოლუტურად საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ დავა არ მქონია. ეხლა მე მინდა გითხოთ, ჩვენ ძალიან ვის ბევრი ვისაუბრეთ ქონებაზე, მაგრამ დაგვეუწყო ყველაზე მთავარი ქონება ამ ქვეყნად, რომელიც არის ბავშვი. მე მაგალითად პირადად ცოტა ხნის წინ ჩემს ძალიან ახლო მეგობარს, რომელიც ცხოვრობს უცხოეთში, შეექმნა პრობლემა იმისა, რომ თვითონ როდესაც ცოლ-ქმარი დაშორდნენ, გოგონას ბევრად ნაკლები ანაზღაურება ჰქონდა ვიდრე მის მეუღლეს და სასამართლომ არც განიხილა პრაქტიკულად მისი სარჩელი, ისე მიაკუთვნა მეურვეობა მამას უკაცრავად და დედას მხოლოდ შაბათ-კვირის მონახულების უფლება დაუტოვა. იცით რა არის ეს ახლა კითხვა არის, როგორ გითხრათ, ძალიან ანუ კონკრეტული თემიდან აღებული, ხო, პრაქტიკიდან ცოტა. ჩვენთან ძირითადად რეგულირდება. ანუ ესეც ზოგადი საუბრი ცოტა ძნელია შეფასება, ანუ კანონმდებლობა იცნობს, რომ საერთოდ თქვა მშობლის უფლებას კი ჩამოართოს უკიდურესი შემთხვევა ერთ-ერთ მშობელს. ეს ის შემთხვევა, როდესაც თქვა ალკოჰოლური დამოკიდებულება ბავშვს ვთქვათ ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში ჩაითავს და ასე შემდეგ უკიდურეს ზომებს ვიძახი. ესეთი შემთხვევა შესაძლებელია ხა სასამართლომ მაგ კონკრეტულ შემთხვევაში რა ფაქტებზე დაყნობით, რა გარემოებებით მიიღო გადაწყვეტილება, ცოტა არ იქნება სწორი, ესე ვისაუბროთ მტკიცებულებების და საქმის გარეშე. მაგრამ ძირითადად ბავშვი რჩება დედას. არა, კანონით ესე ძირითადად ესე არ არის განსაზღვრული, რომ მაინდამაინც დედასთან ურთიერთჩე თანხმებით ხდება, თუ დავა არის გადაწყვეტავ სასამართლო ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით. არა, თუ ეს პრიორიტეტი არ ხო, ანუ ბავშვის პრიორიტეტები რა არის ინტერესებში? არ არის ჩამოთვლილი კონკრეტულად, აი დედასთან უნდა დარჩეს და ასე შემდეგ. არა, დაობენ. ხო. ბავშვზე. დაობენ ორივე კარგი სოციალური მდგომარეობა. თუნდაც რა თქმა უნდა, შეიძლება სასამართლო ხედველობაში მიიღო ბავშვის თქვა სულიერი მორალური გონებრივი ჯანმრთელობისთვის, განვითარებისთვის უკეთესი იყოს ასეთ სიტუაციაში თქვა დედასთან დარჩენა და ან პირიქით თქვა მამასთან დარჩენა, რა თქმა უნდა. კი ბატონო, ანუ კანონით დაკონკრეტებულია სხვათა შორის, რომ 10 წელზე მეტი ხნის თუ არის ბავშვი, უკვე მისი თანხმობა აუცილებელი ვისთან? მარტო ის არ არის, რომ სასამართლომ თქვას, რომ აი დედასთან. ანუ 10 წელზე მეტ ბავშვს მოდი თქვა პირდაპირ ძალიან მდგომარეობაში აყენებენ ოფიციალურად ეკითხებიან. სამწუხაროდ პრაქტიკაში ესეთი შემთხვევა, რომ როგორ ხო წარმოგიდგენთ, ახლა ბავშვმა უნდა გადაწყვიტოს. ძალიან სტრესულია პროცესზე უნდა თქვას ვისთან? არა, ბავშვმა უნდა გადაწყვიტოს და ბავშვის არის საბოლოო ფიქრი. ბავშვის თანხმობა არის აუცილებელი, შეიძლება ახლა ბავშვის ნების საწინააღმდეგო ანუ 10 წელზე მეტი ხნის თუ იქნება, რა თქმა უნდა, არ გამოვლენს. ანუ მე ზუსტად მინდა ახლა გავიგო, ბავშვი თუ იტყვის, რომ მე არ მინდა მამასთან და სასამართლოს გადაწყვეტილება მიღებული აქვს. 10 წელზე მეტი ხნის თუ არის. 10 წელზე მეტი ხნის თუ არის, სასამართლოს ცვლის გადაწყვეტილება და მიუხედავად იმისა, გადაწყვეტილებას არ შეცვლის, არ მიიღებს ჯერ გადაწყვეტილებას ესეთ სიტუაციაში, გაითვალისწინებს. ხო, მაგრამ 11 წლის ბავშვზე ლაპარაკობთ, ხო? ჩვენ ლაპარაკობთ ბავშვზე, რომელსაც ურჩევნია, რომ კონკრეტულად რომელიმე მშობელმა აჭამოს უფრო მეტი ნაყინი, 7 ჯერ მეტად არ გაუშვა სკოლაში. არა, მაგას ვამბობ ახლა ზუსტად. ხო, მაგრამ ნუ აქ ეს ბავშვის უფლებები არის ალბათ და სხვა რაღაცა. დამოკიდებულება მშობლის მიმართ ახლა კი მესმის ლოგიკურად მამა უფრო მიყვარს, ხო შეიძლება, მაგრამ მამა ჩემი არის ლოჩი და ან ნაყინი ურჩევნია თქვა თიმს. ხო, კი, რა თქმა უნდა. სვენელი გველოდება დიდი ხანია, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით, დილა ჩუდანიშა. ეს საკითხი რა თქმა უნდა ყოველთვის პირნეულია წარსულშიც და დღესაც 80 წელი კიდევ უსმენ ამავას. ძალიან ბევრი გამოსვლა რადიოშიცა ცხოვრებისეულად, მაგრამ მე ძალიან ბევრი დრო დამიკარგე და რა გამოსავალს გავაკეთე თუკი სადმე ვინმე დამიჯერა, როგორც ადრე იყო ხოლმე თავზმარ რო იყო რა გავაკეთებ და ჩამოთვლილით ხოლმე და მე რაც მეწონებოდა მართ ლაგეთები და მოსულჩები. ეხლა მე ასე მინდა ასე რამაზი ტექსტით რომ უხალობა არის ნამდვილად რაც ჩამოთვალეთ, რომ ახალი დასაფორტუნებელი თუ ხელმოსაწერი თუ აჩქარებულა თუ დაგვენებოდ, შევიტანდი ძებულებაში რამაზად ამოვაწერილებთ ხელს, შემუშად მიცემდი ერთფერას ურთიერთ
რომ შემოიტანოთ განცხადება ამ საკითხზე, რა ზედაცი მიჯელოთ ეხლა. როგორ შეთანხმდებით შეთანხმების ფურჩები და ამდენ გადადნეთ ხელს. სიყვარულობაში, გაჩქარებაში, ძალადობაში როგორ შეთანხმდებიან? მოიტანონ. ერთი კვირა არ ეყოფა მაგას ხალხო. მე მოაწერო. დაახლოებით საქორწინო კონტრაქტზე ლაპარაკობ თქვენ დაახლოებით. დიდი განაცხადი. გასაგები, დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ. მადლობა. კიდევ ერთი მსმენელი მოგესალმა. გამარჯობა. გამარჯობათ. ძველად იყო ასეთი, ახლა არ ვიცი, იმიტომ გეკითხებით, რომ რა თქმა უნდა ძალზე ბებია-ბაბუა არ არის ვალდებული, მაგრამ შვილიშვილზე ვალდებულია. ანუ 18 წლამდე დედმამაც რომ ვალდებულია, შვილიშვილზე ბებია და ბაბუაც არის ვალდებული, აღზრდაზე და უზრუნველყოფაზე. ამ დროს ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე, თუ კი ერთი იზოლირებული ოთახის საშუალება არის, აქვს თუ არა ბებია-ბაბუას უფლება გააგდოს ეს ბავშვი გარე და ქირით გაატანოს დედას. ან დაიტოვოს თვითონ და მერე დედას აღზრდის საშუალება არ მიდეს არჩეულს იმოთა. მეორე, ადრე იყო ასე, რომ თანაცხოვრება შეიძლება დარეგისტრირებული არ იყო, მაგრამ შეიძლება ეკლესიურად იყო დაქორწინებული და შეიძლება საერთოდაც არ იყო, იმიტომ რომ ახლა ევროპაიდაზე ერთად ცხოვრობენ წლების მანძილზე და საერთოდ შეიძლება არც ჯვარი დაიწერონ და არც ხელი მოაწერონ. და შექმნეს ქონება, ვინც წართმევს მისია, ანუ როგორ უნდა გაიყოს აბა ის ქონება, ძალიან საინტერესოა. და მესამე, ერთი შეიძლება ამას არ ეხება, მაგრამ თქვენ ბრძანეთ კაბალურ ხელშეკრულებაზე. ეს კაბალური ხელშეკრულება მესმის რომ ცოლქმარ შორის დაიდო, მგრამ როდესაც დაწესებულებასა და პიროვნებას შორის არის დადებული და აშკარად კაბალურია. შეიძლება ეს ხელშეკრულება გაუქმებულად ჩაითვალოს, თუნდაც სამსახურში მიღების, თუნდაც ბანკთან ურთიერთობის, თუნდაც აი ნებისმიერ შემთხვევაში კაბალური ხელშეკრულება აშკარად ჩანს. შეიძლება ეს ხელშეკრულება ფათილად ცნოს სასამართლოს. დიდი მადლობა შეკითხებისთვის. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა შეკითხებისთვის. ბოლოდან დავიწყოთ. ჯობია პირველდენ. ბებია ბაბუის ვალდებულება შვილიშვილთან. ხომ მსმენელი, რა თქმა უნდა კანონი არეგულირებს პაპის ბებიის და შვილიშვილების ურთიერთობას, ცოტა ანუ არა აკადემიური ენით რომ ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ კი ვთქვათ შვილიშვილს ან შრომის უნარო ან არ არის უწოვანების ასაკამდე მიღწეული და მას არ აქვს მშობლისგან მიღების საშუალება. პირველ რიგში ანუ მშობლისგან მიიღოს ეს ასე ვთქვათ ქონება იქნება თუ ელემენტარული ვთქვათ პირობები. ამ შემთხვევაში პაპა და ბებია ვალდებულნი არიან, რა თქმა უნდა, გადაიხადონ ეს. კი. ანალოგიურად არის სხვათა შორის შვილიშვილების ვალდებულება პაპისა და ბებიის მიმართ. იმ შემთხვევაში თუ კი ვთქვათ პაპასა და ბებიას მათი შვილები ისგან არ აქვს შესაძლებლობა, საშუალება არ აქვს მათ შვილებს ელემენტარულად რომ არჩინონ პაპა და ბებია შვილიშვილია ვალდებული. არ მიატოვოს. რა თქმა უნდა, ანუ არ მიატოვოს ასე ვთქვათ პაპა და ბებია. მეორე კითხვა იყო თუ ვთქვათ არ არიან რეგისტრირებული, არ აქვს ხელი მოწერილი და კანონი ესე განმარტავს საქართველოს სამხალხო კოდექსი და თუ რა არის. თუ უკაცო ჯვრის წერა ხო არ ითვლება. არა, საეკლესიო ასე ვთქვათ ჯვრისეი და ჯვრისეის მოწმობა არ არის ვთქვათ რეგისტრაციას არ წარმოადგენს. შებს მოკლედ. კანონი განმარტავს თუ რა არის ქორწინება. ქორწინება არის ქალისა და მამაკაცის ასე ვთქვათ ურთიერთკავშირი, რომელიც რეგისტრირდება ახლა დღეს ქვია სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოში, შესაბამისად ანუ ესე იგი კანონმა უკვე განსაზღვრა, რომ მხოლოდ რეგისტრირებული ქორწინება წარმოშობს მოთხოვნის უფლებას ქონებაზე. ანუ თუ კი მეუღლებმა მოაწერეს ხელი დარეგისტრირდნენ, ანუ უკვე იურიდიულად ქორწინება შედგა, ამის შემდეგ შეძენილი ქონებაზე შეუძლია განაცხადოს და ახლა მანამდე ეს წართმევა ცოტა ისეთი თუ არ არის, ანუ 10 წელი ერთად იცხოვრეს, არ დაუფიქსირებიათ ოფიციალურად და 10 წლის მერე ანუ კანონი ვერაფერ ვერ ეხმარება. როგორ ზიანი ისე მორიგდით, ესე გამოდის, ხო? ეს ცალკე საკითხია, ეს ქონ ანუ რა კიდევ ერთი საკითხი რომელიც მგონი არ გვითქვამს, საქორწინო ხელშეკრულებით ვერ გადაუხვევთ იმ ვალდებულებებსაც კანონით არის გაწელი ბავშვებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. მიხვდით, ანუ მხოლოდ ქონებრივ ურთიერთობასაც რიგებს და ეს ხარჯების განაწილების წესი და ასე შემდეგ. ქონებასთან დაკავშირებით ახლა ბავშვს როგორ ეს უკვე კანონით არის გაწერილი და კანონი ავალდებულებს თითოეულ მხარეს და ახლა დავის შემთხვევაში უკვე სასამართლო გადაწყვეტს. და კაბალური ხელშეკრულების გაუქმების პირობები რაც ამბობს რა შეკრულება რა არის? ანუ არახელსაყრელ პირობებში რო არის მხარი, ანუ მისი უფლებები საერთოდ არ არის დაცული ამ ხელშეკრულებით. მაგრამ ესეთი ხელშეკრულება ზოგადად ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა შეფასდეს. ახლა მოგეხსენებათ, როდესაც დავაწარმოთ იქნება
იცნება ხოლმე ყველა ფიქრობს რომ მისი ხეშეკულება კაბალურია ხო მაგრამ ეს შეფასებით იცნება მეორე მხარე არ ფიქრობს კაბალურია მტკიცების ტვირთი უკვე სასამართლო აფასებს ამას რა თქმა უნდა სასამართლო აფასებს ოღონდ ეს უკვე სამოქალაქო სამართლებრივი დავაა და ამ შემთხვევაში მტკიცების ტვირთი ეკუთვნის იმ ხარეს რომელიც ფიქრობს რომ მისი ხეშეკულება არის კაბალური ეს ანუ ესე კონკრეტული წესი რა ეს ჩაითლება კაბალურად ну арафрит ერთ-ერთი ზოგადი კონკრეტულად რო ვთქვა ასე ვთქვა არის ის რომ არახელსაყრელი მდგომარეობა ანუ საერთოდ არ არის მისი ინტერესები უფლებები დაცული გასაგებია კი ბატონო ერთ მსმენელი მოვასწრებთ კიდევ გამარჯობა მოგესალმებით კიდევ მოვასწრებთ მსმენელებს ბატონო გამარჯობა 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 ესე კითხვა მაქვს რეგისტრირებული არის ცოლქმარი ოჯახი შეკმეს და ხელი აქვს მოწერილი აი მაგალითად თუ გაშორდებიან ერთმანეთს ბინის საკითხი როგორ გადაწყდება? ну гауцет мас пасухит მოკლედ ვთქვათ თუ ეს ბინა ამ რეგისტრაციის შემდეგ შეიძლება არ აქვს მნიშვნელობა საჯარო რეესტრში ვის ახალზე აღირიცხება მეორე მეუღლეს რომელიც ვთქვათ განქორწინებულ შეუძლია მოითხოვოს თანასაკუთრება ცნობა ამ ასე ვთქვათ ბინაზე უძრავ ქონებაზე თანამესაკუთრეს რომ იქნეს ცნობილი სასამართლო თუ ურთიერთშეთანხმებით რა თქმა უნდა არ გამოიჩინა ნება მეორე მეუღლემ და არ გაუყო თუ ქონია თქვენ ან თქვენს რომელიმე კოლეგას ნათთობს გარშემო შემთხვევა როცა დაურეკავს ადამიანს და უთქვამს რომ იცი რა შევრიგდით და მოდი გავაჩეროთ პროცესი. გავაჩეროთ პროცესი რაღაცა შევრიგდით და მე მგონი აი ნუ იგივე სიტუაცია ვთქვით ჩვენ რომ სასამართლო ვთქვათ 6 თვის კანონი ზოგადად თუნდაც ხეშეკ ანუ ქორწინება ბათილათაც რომ იქნეს ცნობილი თუ ეს გარემოება აღმოიფხრება ამ ხარებს მაინც შეუძლიათ ხელახლა დაქორწინდნენ თუნდაც განქორწინდნენ ვინ უშვის მერე ხო რა თქმა უნდა და კი ყოფილა ძალიან მეც ქონია პრაქტიკაში რომ დაწყებული საქმე. კი, დაწყებული პროცესი ვადაში სხვათა შორის მორიგდნენ. და ნუ ყოველ შემთხვევაში მე აღარ მოუმართავთ არც ჩემთვის და არც ჩემთვის კოლეგისთვის, რომ ცხოვრობენ ბედნიერად, ღმერთმა ხელი მოუმართოთ. კი. თუ ამაზე მიდგება ასეთ შემთხვევები ვინადროთ მაშინ საერთოდ არ გასაგებია ზუსტად ამისთვის არის დაწესებული ის ვადა ზოგადად სასამართლო სამოქალაქო სამართლებრივ ურთიერთობებში ყოველთვის ცდილობს დავის გადაწყვეტილების ყველაზე სწორი გზა არის რომ ხარება მორიგებით დაამთავრონ ხო ესეც ანალოგიური სიტუაციაა სასამართლო არ უნდა იყოს ისე მიმართული რომ ეგრევე მოხდეს ასე ვთქვათ ოჯახის შეტანგრევა ეს ცოტა სხვადასხვა იმას გამოიწვევს პრობლემებს ასე ვთქვათ უნდა ბავშვთან მიმართებაში ამიტომ ცდილობს სასამართლო რომ ყველანაირი ნაბიჯი გადა დგას რომ ხარ ევიქნენ მორი. კიდევ ერთის მენელი ხაზზე გამარჯობა მოგესალმებით. გამარჯობათ. გამარჯობათ. ყოველ საინტერესოთ რა არის ახლა განქორწინების გასწოდლების გაუქმების შემთხვევასთან დაკავშირებით მინდა ერთი მცირე მასი იაპონიაში აქვს ესეთი არაჩვეულებრივი წესი. გაუკაცრიერებულ კუნძულზე ასახლებენ წყვილს. მომენტალურად 24 საათს განმავლობაში როგორც კი განცხადდა შეიტანს წყვილი 24 საათს განმავლობაში აბარგებენ და გაუკაცრიერებულ კუნძულზე ასახლებენ 6 თვით. და ნუ დაახლოებით 100% და 90% ისე უბრუნდება სახლში უბრუნდებიან ერთად. 6 თვით წვეტენ სამსახურებს, ბავშვებს ტოვებენ და ფეს ყველაფერს როგორც კი რეჟიმში. ეს დღეობით მე მგონი აღარ არის რაღაცა ეს ისტორიული ბალანსი. ეს მე მგონი კაბალურია. სათდება იაპონიაში. არა გამიგია, მოგონდა ისე რაღაცა უფრო უფრო რიტუალი იქნა, რეალიტი შოუს უფრო რაღაც ისეთი შეიძლება. კი, ანუ მას აყენებენ ისეთ სიტუაციაში. ძალიან საინტერესოა მართალია, მაგრამ ახლა მე რო 6 თვით ვინმე ყველაფერს მომწყვიტოს, ბევრად უფრო მყარად მივიღებ გადაწყვეტილებას. ელემენტარულად რო თქვათ ესეთი საკითხი დრო გვაძლევს, ხო? ასე ვთქვათ ევროპაში, ვთქვათ დასავლეთის ქვეყნებში მოკლედ არის შემთხვევები კი არა ნუ რეალურად ესე ხდება ალბათ, რომ ქორწინება არ დგება ჯერ ერთად ცხოვრობენ. კი, რა თქმა უნდა, ძალიან სწორი და ჭკვიანური. ანუ ვიდრე მე რე იდაუნ სიტყვაზე დაამთავრებს ურთიერთობას, ხო? მაგრამ ეს ну ჩვენი პოზიციის იმ შემთხვევაში დიახ მე მგონი ჩვენთანაც უკვე აღარ არის ხოლმე ამის პრობლემა ხშირად ადრე უფრო იყო გამარჯობა მოგესალმებით მოგესალმებით გაიჭირეს ამ ხო მაგაზე ვამბობდი რომ რაღაცა 6 თვე რო ადამიანმა ყველაფერს მე მგონი ეს არ შეიძლება რომ კანონმდებლობით რეგულირდებოდეს ეს რაღაცა როგორც მაშინ იყო მგონი ქალბატონმა რაღაცა 6 თვე გასგულისმოთ არა 6 თვე ხა მე სამსახური მაქვს პასუხისგებლობები მაქვს ბავშვები მყავს 6 თვე მოუწყდება ბავშვებს ვიღაცა უკაცრავად არამზადას გამო რომ არა არა ეს ამ
რამდენი კუნძული წადვიპოვოთ ხო ამ დაცხადება შემოვა იმდენი კუნძული ვიპოვოთ დაუსახლებელი ცოტა მე როგორც ვთვის ის რაღაც მითიური რაღაც ამბავია რაღაც როგორ გითხრათ ეს არ ვიცი ამ კანონებს ხო და ალბათ წინა საუკუნეების რაღაცა პერიოდში არ ვიცი ეს იაპონიაში ყოთ რაღაც ეს ამბადგამი იგი არის ზღაპრად გამიგია ეს ამბავი შეიძლება ეს რაღაცა ტრადიციასავით იყოს ის რაღაც ტრადიციასავით ნება ყოფლობით შეიძლება ვიღაც წავიდეს და ექვშიტის დაიშვენოს კონსულზე რა ვიცი ხო შეიძლება ამან რაღაცა შეცვალოს უკეთ არა შეიძლება საქორწინო მოგზაურობას უფრო გავს ეგ ხა კონსულზე დასვენება ხო ანუ საქორწინო მოგზაურობა ხო არ და ეს მეორე საქორწინო მოგზაურობა მაგრამ ადამიანს რო გაძაგძაგებს რა დგინა ხა იმასთან ერთად გაძაგებს ალბათ ეგ ხო ხო კატასტროფული მდგომარეობაა ჩემი აზრით მე მგონი დადგა დრო რაღაცა კონკრეტული რჩევები მივცეთ იმ ადამიანებს ვინც განქორწინებას აპირებს ირაკლი აი თქვენ როგორც ადვოკატი და ესეთი კომპეტენტური ადამიანი ამ საკითხში რა რჩევა გეგმავს თავის ცხოვრებას ხავს შეყვანებული აპირებს დაყოლოს აუცილებელია ითქვას რომ სმენელის გასაგონათ ვიძახი მოთხოვნის უფლება ქონებაზე რომ მას ეკუთვნის თქვა წილი ცელდება ხანდაზმულობა ესაბადა არის სამწლიანი ანუ 3 წლის გასვლის შემდეგ მეორე მხარე ვეღარ განაცხადებს პრეტენზიას ანუ 4 წლის მერე რომ მას თანასაკუთრებაში ეკუთვნოდა ქონება ანუ ნებისმიერ მოთხოვნის უფლებაზე კანონით ცელდება ხანდაზმულობა სხვადასხვა ვადით ვადაიწყება განქორწინების თარიღიდან განქორწინების რეგისტრაცია ანუ შეიძლება შეწყდება იქიდან აითვლება ვადა სამწლიანი ამ 3 წლის გასვლის შემდეგ სამწუხაროდ და სწორიც არის მე თუ მკითხავთ დაფიქდეთ ახლა რეალურად ახლა უადოდ არ შეიძლება იყოს მოთხოვნის უფლება და რაღაც შანტაჟის და იმის ხო 3 წლის განმავლობაში შეუძლია მას ეს უფლება გამოიყენოს ერთ-ერთმა მეუღლემ რა თქმა უნდა აუცილებელია თქვა მიმართონ ჩემი აზრით იურის ასეთ შემთხვევაში რომ რა პერსპექტივა აქვს თუნდაც მის საქმეს რაღაც და კონკრეტულად თქვა ჩამოყალიბნენ ღირს თუ არა ამ საქმეს თქვა დავა და ასე შემდეგ თუმცა გასაგებია რომ საქორწინო კონტრაქტი მაპატიეთ ამ ჟარგონზე ტეხავს ბჭყალებში შეიძლება და ძალიან რთულია ამაზე ფიქრი და გაკეთება მაგრამ ცალსახად შეიძლება ითქვას რომ თუ დავა წარმოიშობა ათმაგად ადვილებს პროცესს და ყველაფერს სამომავლოდ მაგრამ მოდით ესე შევხედოთ რაღაც მომენტში ესე იგი ურთიერთობის ანუ კორწინებამდეც უკვე უნდობლობას გამოხატავს ხო ეს ყველაფერი რაღაც ანუ რისთვის არის ხო საქორწინო კონტრაქტი რამე რომ იყოს რაღაც ქონებას უფრო პატივცებთ ეგრე გამო ადამიანს თქვა უნდა ან ამ შემთხვევაში ესე ჩანს ხო მაგრამ მოდი ახლა სხვა კუთხით შევხედოთ საქორწინო კონტრაქტის ძითად როგორი სტატისტიკურად ხალხი დებს ხო ვისაც წარე გამოცდილება აქვს წასულში ხო თქვა ელემენტად ავიღოთ თქვა დასავლეთ ქვეყნებში ძალიან ცნობილი პიროვნება რომ თქვა მილიარდელი ასე შემდეგ ელემენტარულად და მე რა ნახევარქონებას უყობს მის მიერ შეძენ ამ შეძენის შემთხვევაში ხო ეს წარსულის წარე გამოცდილება უკვე მას აძლევს იმის ასე ვთქვათ უკვე ცივგონე პრაგმატულად უდგება უკვე ამ საკითხს რომ ეს ურთიერთობა თავიდანვე ასე ვთქვათ იყოს რა თქონდა შვიდიცოლი რო გაგაკოტრებს ზანგელია შვიდიცოლი რო ქონებას გაყოფს ხო და არანაირად კონტრაქტზე არ ფიქრობ როცა ანუ ისეთ მდგომარეობაში ხარ ჩვეულებრივ ყოფით მდგომარეობაში ყავს რა ქონდა ბუს გაქონდა კონტრაქტული გამოც ხო არის ძირითადად რაც არა მაგრამ უცა რა თქმა უნდა აუცილებელი აღინიშნოს რომ აი სტატისტიკურად საქართველოს ვთქვათ არის ერთ-ერთი იმ ქვეყნათა რიგში რაც ადრეულ ასაკში ხდება ქორწინება ხო მაგრამ მოდი რეალურად შეხვდეთ სტატისტიკურად როდესაც წყვილები ქორწინდებიან თქვათ 20 წლიდან თქვათ 27 წლამდე სიტყვაზე რამდენი პროცენტ შეიძლება კონდეს უკვე ამ ქონებას ხო მიხვდი ზითად ამას არ ფიქრობს ბევრი აი რა რისკები შეიძლება მოყვეს ხო სამომავლოდ ხო თუ ისე განვითარდება ქვეყანა რომ ასე თქვათ, ალბათ წანაპლანზე წამოიწევს საქართველოს კონტრაქტი. ა? მარტო მაგათი და კონტრაქტი მე ბოლოს ეს გამახსენდა. როგორც მე წერ გამახსენდა, მაგონ პავაროტის შემთხვევა იყო, საქართველოს კონტრაქტიდან გამომდინარე, მან არ გაუყო. თავის მეუღლეს ქონება, ანუ და ხა პავაროტს რა ქონება ექნებოდა, ყველა წარმოგიდგენიათ ხა. და ასე შემდეგ. ნუ იზდადებთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა, თქვენი გახდათ. ირაკლი დავითაშვილი. ირაკლი დავითაშვილი, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ხვალ ტრადიციულად პარასკევია და ჩვენი დღე გახლავთ უსტუმრო და თქვენი სტუმრები ხართ თქვენ, ჩვენი მსმენელი და ჩვენ ხვალ ვისაუბრებთ იმაზე თუ რა არის ბედნიერება. ასე რომ საშინაო ძალება მოგიცით ხვალ ამ დრომდე შეგიძლიათ იფიქროთ მოემზადოთ და ჩვენთან ერთად შემოხვიდეთ პოლემიკაში. გინდათ პრიორიტეტებად ჩამოვაყალიბოთ, გინდათ შეგრძნებებად ჩამოვაყალიბოთ, არ აქვს მნიშვნელობა. ხვალის თავისუფალ თემა ჩვენ გვაქვს რა არის ბედნიერება თქვენთან ერთად FM 104-დან ხსენოთ ყურადღების საშუალება. რა სურთ? რა სურთ? ქალებს.